მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ატაროს არხის სტუმრებო, ატაროს არხის გამომწერებო. ატარო იშლება ქალბატონებისთვის ასეთ თემაზე, რა ბედნიერება მოდის თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, რა გიახლოვდებათ, რაც 100% მოხდება. მოდით დავისხვიოთ თავი და 100%-ს ავეთქვი, 90% მოდით, აი ასე ვთქვათ. Მაინც გარანტია არაფერში არ არის, მე ესე მგონია, მე ესე ვფიქრობ. Modit nahota, ba, dar cit videos bolom de, mihuret misminet, mihuret misminet, mihuret misminet, ce ili bat kvenze rezonirde, ce ili bat kven fiskaj gărde zes informația. Nahota, ba, rogor credaut kven, ehla, irvelikši, ce vegit hot, kverogor credaut daro. Kverogor credaut. Ბედნიერების მოლოდინში ხართ, კი ბატონო. Სურთ, ყოველ შემთხვევაში სურვილი არის ესეთი, რომ იყოთ ბედნიერი. ყველას გვინდა, რომ ვიყოთ ბედნიერი. Მაგრამ აქ არსებობს ერთი მაგრამ, როცა აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, საჭიროებს გაცოცხლებას, რაღაცა განახლებას, რეაბილიტაციას, თითქოს ჩამგვდარია ყველაფერი, თითქოს გაჩერებულია ყველაფერი, სტაგნაციურია ყველაფერი, მიმდინარეობს ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის, მხოლოდ ქალბატონებისთვის, სიტუაცია სადაც არის გაჩერებული და არის ბევრი კითხვის ნიშნები, როგორ იქნება, რანაირად იქნება, რა იქნება და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა, როგორ გიწყობთ სამყარო ხელს აი ამ სიტუაციაში, შევეკითხოთ. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ისეთ ჩამოუყალიბებელი, შეუმდგარი ადამიანი, რომელსაც დაუშვათ ერთი დღე უყვარს ქალი, მეორე დღე სხვა უყვარს და ასე შემდეგ. ამ პიროვნების ნდობა მაინც და მაინც არ შეიძლება. გადასახედია ეს ურთიერთობა, არ იჩქაროთ ხო ამ პიროვნებასთან მიმართებაში. Შეიძლება ალბათ ნახოთ თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ, ნახოთ, შევეკითხოთ. თქვენი გრძნობა, თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, ნახეთ. Თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები გამოსცდა ამ პიროვნების მიმართ და რამდენად ღირს აბა ამ პიროვნებას, ამ პიროვნების ცხოვრებაში შესვლა. აბა ნახოთ. Ისევ და ისევ ამოვიდა ეს შეუმდგარი პიროვნება, ძალიან მაცდური, ძალიან დიდი ცდუნებების წინაშე გახართ. Მინდა გითხრათ, ეს ადამიანი გთავაზობთ თითქოს თავის გულს, მაგრამ არენდოთ მისგან რაღაც ესეთი სასიამოვნო მომენტები ჩანს, აი ესეთი თითქოს საჩუქარი, რაღაცა ტკბილი სიტყვები, რაღაცა დაპირებები. ნახოთ აბა მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ, შევეკითხოთ მისი გულწრფელობა. თქვენ როგორ მდგომარეობაში ხართ, ნახეთ, ჩიხში ხართ თითქოს, არ იცით როგორ მოიქცეთ. იცით რატო ჩანს აქ ზურგით შექცევა აზრის მიმართ, ღვთის მიმართ. იცით რა არის, კი როგორ არა, სამყარო ყოველთვის უფრო ახლოს არის ჩვენთან მაშინ, როცა გვიჭირს, მაგრამ კიდევ უფრო ახლოს იქნება, თუ ჩვენ გვეხსომება ის სამყარო, როგორც ჩვენი მფარველი. ამიტომ გირჩევთ, რომ დადგეთ სამყაროსთან ახლოს, გახსოვდეთ ყოველ ნაბიჯზე, რომ ჩვენ მისი მფარველობის ქვეშ ვიმყოფებით. ხო, თქვენკენ მოდის აი ესეთი სიტუაცია, ნახეთ, რაღაცა ბედნიერება მოიჩქარის თქვენკენ. ვნახოთ აბა რა ბედნიერება ეს, რასთან არის დაკავშირებული. მოდით ასე გავაკეთოთ, ცალკე ამოვიღოთ ეს, ანუ საუბრობთ ქალებისთვის არის ეს, ქალბატონებისთვის არის გაშლა და რაც მოიჩქარის თქვენკენ, დიდი ბედნიერება მოიჩქარის, დიდი ბედნიერება. ვნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს, რასთან არის დაკავშირებული ეს ბედნიერება. თქვენ თუ არ გამოხვედით აი ამ სევდიდან, ამ ფიქრებიდან, თქვენ დააბრკოლებთ ამ ბედნიერების შემოსვლას. ეს დაიმახსოვრეთ. Უნდა გამოხვიდეთ სტაგნაციური მდგომარეობიდან, შეიცვალოთ კურსი აი ამ მოწყენილობიდან. Კარგი მიმართულებით, პოზიტივის მიმართულებით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება, როცა თქვენ შეიცვლით აი ამ კურს. Ვნახოთ, რას გთავაზობთ თქვენ, ტარო. Რას გთავაზობთ? გთავაზობთ რას, ნახეთ, რომ წარსულში გაუშვათ ის თქვენი, რასაც გეუბნებოდით, წარსულში გაუშვათ ის თქვენი ფიქრები, თქვენი დამთგონველი ფიქრები კონკრეტულ პიროვნებაზე.
Concret o pirone baze romeltanat zalin beuri kitkvis nishnebi gamochda ak, rogorts arastabiluri, ragats sheumdgari pirovneba, romelits minda gitkhrat rom usiamounebas mogitandat svas mets araphers, tumtsa usiamouneba uke mogitanat imitoro tken shegiqvarda tken gagishtat grznobebi mis mimart da nu ra misgan sapasukho grznobebs ver ghebulobt kho faktia. Თქვენ ჩანხართ როგორც სასურველი ქალბატონი, იმპერატრიცა როგორც ასეთი ამოხვედით იმპერატრიცას კარტით. იმპერატრიცას კარტით და ვნახოთ აბა თქვენი თქვენი სურვილი, აი დღეს რასაც ინატრებდით, რა არის ეს? თქვენი სურვილი დღეს რასაც ინატრებდით, როგორ ხედავს ტარო თქვენ სურვილს? თქვენ სურვილს ნახეთ, აი თქვენი სურვილი არის, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც მოგიშუშებთ ამ იარებს, ჭრილობებს, გრძნობებს დაგიამებთ და ჩაანაცვლებს მთლიანად აი იმ შეყვარებულის ადგილს, რომელმაც ასე ვთქვათ გატკინათ გული. Თქვენ ხართ სასურველი ქალბატონი, ზოგადად საერთო თქვენი საწინააღმდეგოს ქესისთვის, მამაკაცისთვის. Როგორც იმპერატრიცა, სხვათაშორის აქ ფარავთ თქვენი პლანეტა ვენერა. ვნახოთ აბა, თქვენ სუფთა სულის ადამიანი, მიამიტი, ძალიან ისეთი გულჩვილი, ძალიან გულუბრყვილო, რომ გჯერათ სხვების რასაც გეუბნებიან, იმიტომ რომ თქვენ თვითო ხართ ესეთი უღალატო და ერთგული. Da, tu როგორიც ხარ, საერთოდ ესეა, საერთოდ ადამიანი როგორიც არის თვითონ, ხო, ისეთი გონია სხვაც და აი ამ დროს ვუშვებთ შეცდომას, როცა გონია ისეთი სხვებიც, როგორებიც ჩვენ ვართ, უღალატონი, აი რაღაც ეს ერთგულები და ასე შემდეგ. Თქვენ უყარხართ სამყაროს ძალიან და გეხმარებათ, აბა ვნახოთ ეს დახმარება როგორ ჩანს. Დახმარება როგორ ჩანს, კი ბატონო, აქტივობა ჩანს თქვენი, უნდა იაქტიუროთ რა მიმართულებით, აბა ვნახოთ რა მიმართულებით. Nahet rogam khelan parvelo bachans da svatashoris ak chans tkveni aktivoba rom upro akhlos dadget samqarostan titkos ambolodros upro gaaktivudit lotsvebis mimartvulebit vambob sheleba meditatsiebi nu ragats ezoteruli tsodna da asis shemdeg ragats ai iset sashualebebs mimartavt romelits gaakhlot samqarostan modit erti mainteresebs me ramdenat misaghebia tkventvis magiuri charevebi cum ar იყენებთ ამას, ვნახოთ აბა. Შეიძლება ითქვას, რომ გიცდიათ ასეთი რაღაცა, მაგრამ იმ წამსვე მივხვდით თქვენ, რომ ეს არ იყო თქვენი. Რაღაცა მინიშნებების სახით თქვენ მივხვდით, რომ ეს არ იყო თქვენი საქმიანობა და ასე ვთქვათ, დაეხსენით ძალიან მალევე და ძალიან კარგი, რომ დაეხსენით. Ახლა მე მაინტერესებს აი კონკრეტულად ამ ბედნიერებაზე მინდა შევეკითხო, რა ბედნიერებაც მოდის თქვენკენ. ნახეთ, გაჩვენოთ, რა ბედნიერებაც მოდის თქვენკენ. ეს თქვენ ხართ. ეს კი ის ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. ეს შეიძლება იყოს მამაკაცის სახით, ეს კარტი ინფორმაცია, შეიძლება იყოს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მოკლედ რაღაცა დიდი ბედნიერება, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, რაც თქვენ გინდათ გულით. Შევეკითხოთ ბედნიერება, რომელიც 80% თქვენკენ იქნება სამომავლოდ მომავალში. 10% 10%-ზე მაინც თავი შევიკავე. Იმიტომ რომ გარანტია არაფერში არ არის, არაფერში არ უნდა მისი ადამიანს გარანტია. Так, ახლა ვნახოთ ჩვენ ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. Ფინანსური ბედნიერება 1. უზრუნველი ცხოვრება, კმაყოფილება. შეყვარებული პარტნიორი 2. ძალიან შეყვარებული ადამიანი თქვენზე. უკიდეგანოდ შეყვარებული ადამიანი თქვენზე. ეს 2. ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის პერსპექტივა ასეთი ჩანს. Დიდი სიყვარული იქნება.
didi emoțiebi ikneba da atrialdeba didi emoțiebi saseparulo emoțiebi სხვადასხვაგვარი პიროვნება რომელიც თქვენ გაგვერდებათ არის ეხლაც თქვენ ცხოვრებაში თქვენ შეიძლება იცოდეთ ეს პიროვნება შეიძლება არ იცოდეთ მაგრამ ეს მალე გამჟღავდება მონეტების მეფე ამოვიდა სხვადასხვაგვარი ძალიან მიმზიდველი ქალბატონი ბრძანდებით ძალიან ისეთი შარმი გაქვთ და ქარიზმა გაქვთ რომ თქვენ იზიდავთ მამრობით ის კესის წარმომადგენლებს ასე ვთქვათ ერთი მეორე მესამე სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა ნუ ფინანსური მატერიალურ შესაძლებლობების ადამიანებს. აქედან ორი არის ცოტა ისეთი 50 წლამდე, შეიძლება 50 წლისაც ერთი კიდევ არის უფრო ახალგაზრდა 35 წლამდე, ორივე ფინანსურად ძლიერი, ნუ თავიანთი ხელფასი აქვს და თავიანთი საქმე აქვს. მოკლედ თქვენ დიდი არჩევანი გაქვთ. Da, am არჩევანშიც ძალიან ბევრს ფიქრობ და საერთოდ ზოგადად ბევრს ფიქრობ ყველაფერზე. Და აი ეს ფიქრებია თქვენი ნაკლიცით. Იმდენად ბევრს ფიქრობთ, რომ მერე იკარგებით აი ამ ფიქრებში, ამ მოცნებებში იკარგებით, არჩევანშიც იკარგებით, არჩევანს ვერ აკეთებთ. Არაფერი არ გაქვთ თქვენ სანერვიულო, დაწყნარდით, დასტაბილურდით, გაწონასწორდით და იცით რა, აი გადით ცალკე ოთახში თუ გაქვთ ოთახი, ცალკე გაერიდეთ ყველას და დახუჭეთ თვალები და საკუთარ თავს შეეკითხეთ. სათითაოდ ყველა ადამიანს, ყველა მამაკაცზე, აი 1 2 3-ვე, 3-ვე მამაკაცზე შეეკითხეთ. აი ამასთან დაკავშირებით, პირველთან დაკავშირებით რა გრძნობა გაქვთ? მაგალითად A, B და C, ხო? პირველთან დაკავშირებით რა გრძნობა გაქვთ? მას რა გრძნობა აქვს? როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენი ქვეცნობიერი? აი ასე შეეკითხეთ თქვენს თავს, რა არის ეს რა ურთიერთობა? მერე გადადით მეორეზე. ეს რა ურთიერთობა? რა გრძნობა აქვს მას თქვენს? რას გრძნობთ მის მიმართ? ის რას გრძნობს? როგორ აისახება მისი ურთიერთობა თქვენზე და ასე. მერე მესამეზე გადადით. აი ესეთი შე. ეს საუბრეთ საკუთარ თავს ესაუბრეთ. და აი ასეთი ჩაღრმავებით, აი ასეთი ჩაღრმავებით, ურთიერთობის, აი ასეთი რეტუშირებით და გაშიფრით თქვენ მიხვდებით, რომელი არის თქვენი. აი ასე ჯობს, ვიდრე რაღაცა ის ქაოსურ ფიქრებში იძირებით და იკარგებით. სხვადასხვაგვარად მინდა გითხრათ აი ამ პირველ ადამიანზე, აი ამაზე, რომელიც ძალიან არის თქვენზე შეყვარებული და დიდი ინტერესით არის თქვენს მიმართ. ეს არის თევზები, მორწმუნე ადამიანი, ის არ გატყუებთ, თუმცა მასში არის არასტაბილური გრძნობა. დღეს შეიძლება ძალიან ძალიან უყვარდეთ და პირდაპირ აი ასხივებდეს ამ გრძნობას, მაგრამ ერთ თვეში შეიძლება ჩაიკარგოს და ჩაქრეს ეს გრძნობა. აი ესეც გასათვალისწინებელია. ამიტომ მაინც ნუიჩქარებთ ამ არჩევანთან დაკავშირებით და ვნახოთ ახლა რა ბედნიერება მოდის. უკვე მივედით ვიდეოს ბოლომდე, უკვე დასასრულამდე მივედით, მინდა რომ საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის და ვნახოთ ახლა. ვნახოთ ახლა რა ბედნიერება მოდის თქვენთვის. თქვენთვის მოდის ისეთი ბედნიერება, ჩემოკარგო, ვიღაცა პიროვნება გეხმარებათ, რომელიც გაგიყვანთ, აი ამ ღელვარებიდან დაგამშვიდებთ, ამ ღელვარებიდან გაგიყვანთ მეორე უფრო მშვიდობიან მხარეს და აი ამ მხარეს იქნება თქვენი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენგან. ეს ფაქტიურად ასოცირდება ეს არკანი საკურთხეველთან, თქვენ წარმოიდგინეთ. საკურთხეველი, სადაც ჯვრისწერა იმართება, მე მგონი თქვენ იცით, რასაც ნიშნავს საკურთხეველი. Da, didi molodinis shemdeg, didi lodinis shemdeg da didi tsdis shemdeg, tkvenken ainakhet, razas tkven elodebit, miigebt amas, es ari didi bednireba, miigtseva tkveni survilebis, didi bednireba da am tkventan ertat zeimoben, tkveni akhlobeli adamianebi, tkveni saqvareli adamianebi, romlebits mkharshi gitganan, romlebits gulshematkivroben, romeltats uqvarkhart და ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. მეტი სხვა რა უნდა გითხრათ. გისურვებთ ბედნიერებას, გამრავლებას, მშვიდობას, სიწყნარეს და დიდ სიყვარულს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. შეგიძლიათ ეს არკანები დასკრინოთ. აი ნახეთ, ნახეთ როგორი აი ეს ბედნიერება რომ მოდის თქვენკენ, რომ მოიჩქარის. Da, ესეც კიდევ თქვენ იმპერატრიცა, ძლიერი, ქარიზმატული, შარმიანი ქალბატონი. Charmiani kalbatoni, nahet, როგორი arkanebi amovida tkventvis.
bedinireba, romelits moichkaris tkvenken. 90%, 95% იყოს, მოდით, იმიტომ რომ ისეთი კარტები ამოვიდა, რომ პროცენტულობა გავზარდე, ასე ვთქვათ. Და მე ისე ვფიქრობ, რომ კარტი ხშირ შემთხვევაში არ ტყუი ის. Ვიღაცაზე რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. Ღმერთმა გნას, ვისაც აქვს აი ეს სურვილი, რომ იყოს ბედნიერი, და აი ყველაზე ასრულებული იყოს ეს ინფორმაცია. Და აი დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, დააწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Იცით, ამ ბოლო დროს შევამჩნიე Viber-ში შემოსული მესიჯები და ზარები, რაღაც იგარკვება. ზარები არა, მაგრამ მესიჯები, კომენტარები. Ამიტომ მე მგონი ჯობს რომ WhatsApp-ში მომწეროთ, ანუ Messenger-ში. Messenger-ს რაც შეეხება, ჩემი ძველი Facebook-ი გამიტეხეს, ეხლა გვაქვს ახალი გვერდი. გადმოდით იმ გვერდზე, ჩემი ძველი მეგობრები, ვინც ხართ YouTube-ზე, YouTube-ის არხზე. Da, aia Messenger-დან ვიკონტაქტოთ, Telegram-ით წემატება და Skype-ით წემატება და Viber-ში კი აი ასეთი რაღაც გაუგებრობა. Კეთილი, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.